მე ვარ ნატა ჭიალაშვილი 39 წლის მარტის დასაწყისში დამეწყო ცუდად ყოფნა მაღალი წნევები სად არ ვიყავი დიაგნოზს ვერ მისვამდნენ ბოლოს მოვედი კავკასიის მედიცინის ცენტრში ალბათ ჩემს გადასარჩენა დაღმოვაჩინე ბატონი ლადო და ქალბატონი ნინო თევდორაძე იშვიათ დაავადებას წარმოადგენს ასე ვთქვათ კუშინგის დაავადება რომელიც გულისხმობს ჰიპოფიზის ადენობით გამოწვეული ადრენოკორტიკოტროფული ჰორმონის სიჭარბეს რომელიც სამწუხაროდ საკმაოდ უხეში ენდოკრინოლოგიური ცვლილებებით ვლინდება რაც პაციენტის სიცოცხლისთვის და მისი ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვან საფრთხეს წარმოადგენს. კურდღელობის ტაქტიკა გულისხმობს აღნიშნული ჰორმონის მაქსიმალურად ნორმასთან მიახლოებას, რომლის ყველაზე უფრო ეფექტური საშუალებაა ეს არის ქირურგიული გზით სიმსივნის ამოკვეთა. რადგან თუ ვერ ხერხდება სიმსივნის ბოლომდე ამოკვეთა, ჭარბი რაოდენობით ჰორმონების სისხლში გამოსროლის ნორმალიზება ვერ ხერხდება. კუშინგის დაავადება ეს არის ერთ-ერთი იშვიათი ენდოკრინოლოგიური დაავადება, რომელიც ხასიათდება სისხლში ჰორმონ კორტიზოლის დონის მატებით. კორტიზოლის მატება შეიძლება გამოწვეული იყოს სხვადასხვა მიზეზით. ჩვენი პაციენტის შემთხვევაში ამის მიზეზი იყო ჰიპოფიზში მოცულობითი წარმონაქმნის არსებობა. მას აღინიშნებოდა წონის მკვეთრი მატება, განსაკუთრებით მუცლისა და სახის მიდამოში, გამოხატული იყო კანის ჰიპერპიგმენტაცია, სისხლჩაქცევების არსებობა, მოწითალო მოლურჯო ფერის სტრიები, რომელიც ზომაში იზრდებოდა და იმატებდა, გამოხატული იყო ჭარბთმიანობა მთელს სხეულზე. ასევე მას აღენიშნებოდა სახსრების ტკივილი, კუნთების სისუსტე, მოძრაობის შეზღუდვა. ამ ყველაფერს თან ახლდა არტერიული ჰიპერტენზია, გლუკოზის დონის მატება სისხლში, რაც ერთობლივად აისახებოდა მის ფსიქოემოციურ მდგომარეობაზე. საბედნიეროდ მოხერხდა სიმსივნის სრული ვიზუალიზაცია და მისი ექსტრაკაფსულური ამოკვეთა. რამაც საშუალება მოუღწა ოპერაციის შემდეგ სისხლში ჭარბი რაოდენობის ჰორმონების ნორმალიზება და ამასთან ერთად მაქსიმალურად დავზოგეთ ჰიპოფიზის ჯანმრთელი ქსოვილი. ვიცი რომ ეს ოპერაცია ძალიან რთული იყო, ძალიან რთული სამართავი იყო. შეიძლებოდა რომ გამრთულებიყო და სხვანაირად წამართულიყო, მაგრამ ყველაფერმა კარგად ჩაიარა. ოპერაციის შემდგომ გასულია დაახლოებით 4-5 თვე. ის თავს ბევრად უკეთესად გრძნობს, შეიცვალა მისი ვიზუალი, მოწესრიგდა არტერიული წნევა, დარეგულირდა გლიკემიის მაჩვენებელი სისხლში. ეხლა ძალიან უკეთესად ვარ, აი კარგად ვარ, ვიტყვი თამამად, იმიტომ რომ ყველაფრის ხალისი მაქვს, სამსახურსაც დავუბრუნდი, უფრო მიხარია, თავსაც უფრო ყურადღებას ვაქცევ და რა ვიცი, ვცდილობ რომ ისე ფორმაში ჩავდგე, როგორც ვიყავი.